მოგესალმებით 175 სკოლის ქიმიის ლაბორატორიიდან და დღევანდელ ჩართვაში ვისაუბრებთ ამავე სკოლის მოსწავლეების მიერ დაარსებულ კომპანიაზე სახელწოდებით სამეცნიერო სადგური, რომელიც მოსწავლეების ცნობიერების ამაღლებას და ინტერესის გაღრმავებას ისახავს მიზნად სამეცნიერო სფეროში. მათ შექმნეს სამეცნიერო ყუთი, რომელიც მოიცავს ქიმიურ ექსპერიმენტებს, სამეცნიერო დაფებს, მათემატიკურ ამოცანებს, გეოგრაფიულ კროსვორდებსა და სახალისო გასაფერადებლებს. თემის შესახებ უფრო ვრცლად და დეტალურად ახალი დღის პირდაპირ ეთერში ჩემი სტუმრები ისაუბრებენ და მე მათ რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ იდეის ავტორები. ამოვიკითხავთ თქვენ გვარებს თუ შეიძლება ბევრი ხართ და ვერ დავიმახსოვრებ. მარიამ ფარქოსაძე, ანა გოგობერიშვილი, ანა პიტიურიშვილი, სალომე ედიშერაშვილი და გაბრიელ ახსაბაძე. მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის რომ ასე დილა ადრიან გაიღვიძეთ სპეციალურად ჩვენთვის და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ალბათ დამეთანხმებით რომ საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს გენდერული სტერეოტიპი იმის შესახებ რომ მაგალითად მეცნიერება ქალების საქმე არ არის და თუნდაც თქვენი მაგალითი ძალიან მიხარია რომ ანგრევს ამ სტერეოტიპს. მოდი საუბარი დავიწყოთ იმით თუ საიდან გაჩნდა ამ კომპანიის შექმნის იდეა, ანუ რატომ გადაწყვიტეთ სამეცნიერო სადგურის შექმნა. მოგესალმებით, ჩვენ ვართ სამეცნიერო სადგურის წარმომადგენლები უკვე სრული შემადგენლობით. დღეს შევეცდებით რომ დილა გაგილამაზოთ სახალისო და სამეცნიერო ექსპერიმენტებით. ახლა რაც შეეხება ჩვენს პროექტს. ჩვენ ვართ ჯუნიორ ეჩიუმენტ საქართველოს პროექტის ფარგლებში. ანუ ეს კომპანია ამ ფარგლებში დაარსდა და ჯუნიორ ეჩიუმენტ საქართველოს 2002 წელს დაარსდა და ამ დღის შემდეგ აქტიურად უწყობს ხელს საქართველოში სამეწარმეო საფეხურების განვითარებას და ბავშვებისთვის მეწარმეობის შეყვარებას. ბოდიში წამით შეგაწყვეტინებთ, დავიწყეთ უკვე ექსპერიმენტის კეთება? აი, აქ უკვე დავიწყეთ ექსპერიმენტების კეთებას. მე აქამდე მოგიყვებით უშუალოდ სამეცნიერო სადგურის შესახებ. ჩვენი მეწარმეობის მასწავლებელთან ერთად შევქმნით მინი კომპანია სამეცნიერო სადგური. ჩვენი კომპანია შეიქმნა იმისათვის, რომ ბავშვებში დაგვემსხვრა ეს სტერეოტიპი, რომ მეცნიერება ეს არის რთული და უინტერესო და ჩვენ უკვე ამიზანს მივაღწევთ ბავშვებს შეუყვარდა მეცნიერება ჩვენი კომპანიის საშუალებით. ჩვენ გვაქვს ორი პროდუქტი დღეისთვის წარმოდგენილი, ეს არის სამეცნიერო ყუთი და მათემატიკური დაფა. დამერწმუნდით, რომ საკმაოდ სახალისო და საინტერესოა. ყველაზე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი კითხვა რაც არის ჩვენი კომპანიის მიმართ არის ის რომ არის თუ არა უსაფრთხო. იდეიდან დაწყებული ჩვენ ვცდილობდით რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო მაქსიმალურად უსაფრთხო და სახალისო ბავშვებისთვის. დიახ, როგორც თავად ამბობთ, ეს არის სამეცნიერო ყუთი, რომელიც დაინტერესებულ ადამიანებს მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ მიიღოს საინტერესო პასუხები სამეცნიერო კითხვებზე. აქ არის მოთავსებული ერთი ან რამდენიმე ქიმიური ექსპერიმენტისთვის საჭირო ჭურჭელი, ხო ასეა? დიახ, აქ არის მოთავსებული რეაქტივები, ჭურჭელი, სახალისო გასაფერადებლები, ასევე გვაქვს QR კოდები მიკრული ჩვენს ყუთებზე, რომლის საშუალებითაც ბავშვები უფრო მეც იგებენ ჩვენი კომპანიისა და ზოგადად სამეცნიერო საგნების შესახებ. აი აქ გვაქვს წარმოდგენილი თვითონ ყუთი, რომელიც ილიანის ვაბლობის საშუალებით დავამზადეთ, დაგვეხმარა ეს ილიანი ძალიან. აქ არის წარმოდგენილი ჩვენი ყუთი, რომელშიც მოთავსებულია ერთი ექსპერიმენტი ამჟამად იოიო, რომელიც არის ძალიან საინტერესო. შემოგთავაზებენ აქ უკვე უშუალოდ იოიოს, რომელიც ყუთში არის მოთავსებული. ეს ექსპერიმენტები ყუთში არ არის მოთავსებული, მაგრამ საკმაოდ საინტერესო და სახალისო არის და ჩვენ სწორედ ამის საშუალებით შევიყვარეთ ქიმია და ამის შედეგად შევქმნით ეს მინი კომპანიაც. დიახ, აი თქვენი დაკვირვებით ამ მოკლე დროში ამ კომპანიის არსებობის შედეგად გაიზარდა თუ არა მეცნიერები დაინტერესებული მოსწავლეების რიცხვი და ზოგადად როგორი გამოხმაურება მოყვა თქვენს ამ წამოწყებას? ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა ჩვენს მინი კომპანიას. ჩვენ შევდიოდით დაწყებით კლასებში, ვატარებდით სხვადასხვა სამეცნიერო ექსპერიმენტებს და ამის შედეგად საკმაოდ გაიზარდა ინტერესი სამეცნიერო საგნების მიმართ. ჩვენ ამ ყველაფერს ვხედავდით უშუალოდ საკუთარი თვალით. დღეს კი ჩვენი სამეცნიერო პროდუქტი არის ძალიან მოთხოვნადი, მინდა გითხრათ ბაზარზე, ძალიან დიდი და გათვლილია ყველა საკის მომხმარებელზე, ხო, ფაქტობრივად? უკვე 7 წლიდან ბავშვებს თავისუფლად შეუძლიათ, ვინც წერა-კითხვა იცის, თავისუფლად შეუძლიათ გამოიყენონ ჩვენი სამეცნიერო ყუთი. იმიტომ რომ ინსტრუქცია მოყვება. მოყვება ინსტრუქცია, რომელშიც დაწვრილებით არის ყველაფერი აღწერილი, თუ როგორ უნდა გააკეთო ეს ექსპერიმენტი, უსაფრთხოდ და ასე შემდეგ. ესე იგი, მთავარი კითხვა, რაც ალბათ მაყურებელს ამ დროს გაუჩნდება, არის ის, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ რომ გავუსვათ ხაზი, თუ კი მივყვებით ინსტრუქციას და ყურადღებით წავიკითხავთ ყველა იმ დეტალს, რომელიც ამ ინსტრუქციაშია მოთავსებული, ნიშნავს იმას, რომ გვაქვს იმის გარანტია, რომ ვიქნებით აბსოლუტურად უსაფრთხოდ, ხო ასეა? 100%-ით უსაფრთხო. აი ეს რა თქმა უნდა ჩვენს ყუთში არ დგას, მაგრამ საკმაოდ ლამაზი ექსპერიმენტია. ჩვენ ქიმიის მასწავლებელთან ერთად ვიმუშავეთ იმ საკითხზე, რომ ყუთი ყოფილიყო მაქსიმალურად უსაფრთხო და ამას მივაღწიეთ. არანაირი საფრთხისშემცველი რეაქტივი არ არის ყუთში მოთავსებული, ექსპერიმენტი შევარჩიეთ საყოფაცხოვრებო, ესე ვთქვათ, საკვები ან ხო ქიმიისგან. ეს არის სოდა, ძმარი, საკვების აღებავები და ასე შემდეგ.
კი ბატონო, და საუბრის მიწურულს მე ასეთი კითხვა მექნება თქვენთან, ზოგადად რა არის თქვენი აზრით იმის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ვთქვათ მოსწავლეების გარკვეულ ნაწილს არ აქვს საკმარისი ინტერესი მეცნიერების მიმართ და ამ ფაქტს ხომ არ უკავშირებთ იმას, რომ ხშირ შემთხვევაში სასწავლო პროცესი არის მოსაწყენი და არ არის დამყარებული ვთქვათ პრაქტიკულ საქმიანობაზე ან თუნდაც თამაშით სწავლაზე. დიახ, ეს ყველაფერი ჩემი აზრით არის უმეტესად სტერეოტიპების დამსახურება. ბავშვებს ბავშვობიდანვე ზრდიან იმ იდეით, რომ მეცნიერება ეს არის ძალიან რთული და მოსაბეზრებელი. ჩვენ შემთხვევაში გაგვიმართლა, რადგან გვაქვს ესეთი ინვენტარი, მასწავლებელი, ასეთი პრაქტიკული მეთოდებით ვსწავლობდით წლების განმავლობაში და ეს პრობლემა ჩვენთან არ ყოფილა, მაგრამ ძალიან ბევრი სკოლა ვიცი, სადაც არ არის ამგვარი პირობები და ბავშვებს უჭირთ სამეცნიერო საგნების შეყვარება. სწორედ ამ ყველაფრის გამოსასწორებლად შეიქმნა ჩვენი მინი კომპანიაც და ამ მიზანს ვემსახურებით, რომ ბავშვებს შევაყვაროთ მეცნიერება და დავანახოთ ის უფრო საინტერესო სახით. და ერთი შეკითხვა თქვენც რომ ჩაერთოთ თუ შეიძლება ძალიან ცოტა დრო დაგჭა, მაგრამ მაინც საომავლო გეგმებზე მითხარით 1-2 სიტყვა, იმიტომ რომ ვიცი რომ გაწერილი გაქვთ ასე ვთქვათ. ჩვენ ეს პროდუქტი ვინაიდან და რადგანაც უკვე საქართველოში დავტესტეთ და საკმაოდ კარგი გამოხმაურება მოყავთ, ვცდილობთ რომ უკვე გადავინაცვლოთ, ასე ვთქვათ, ევროპაზე და ჩვენი პროდუქტი გავაცნოთ ევროპას. საფრანგეთში მიემგზავრებით. ვცდილობთ რომ მოვიგოთ საქსური საფრანგეთში. წარმატებას გისურვებთ, ბევრ ახალ და საინტერესო იდეას. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ამ დროის განმავლობაში ჩემს ძალიან ჭკვიან მოსწავლეებთან ერთად ვსაუბრობდით ძალიან საინტერესო ახლად შექმნილ კომპანიაზე სახელწოდებით სამეცნიერო სადგური, რომელიც როგორც უკვე მოისმინეთ, მიზნად ისახავს იმას, რომ მოსწავლეებს გაუჩნდეთ უფრო მეტი ინტერესი მეცნიერების მიმართ. დაგემშვიდობებით, მე ახლა ამით წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ, ნახვამდის.